ამ ვიდეო გაკვეთილში მე გასწავლით თუ როგორ უნდა მოუმატოთ თქვენს გველს ლაიქები. ამისთვის უნდა შევიდეთ აი ამ საიტზე და უნდა გავიაროთ რეგისტრაცია. ყოველ ახალ რეგისტრირებულ ადამიანზე იძლევა 50 ქულას. რეგისტრაციას მივცემთ, აქ ჩაწერთ თქვენს მაილს, აქ ჩაწერთ პაროლს, გაიმეორებთ პაროლს და აქ ჩაწერთ აი ამ კოდებს და მისცემთ უკვე რეგისტრაციას. მე ახლა არ გავლი რეგისტრაციას, იმიტომ რომ უკვე გაკეთებული მაქვს და შევალ პირდაპირ. თქვენ რეგისტრაციის დროს გაგეგზავნებათ ლინკი მაილზე, საიდანაც დაადასტურებთ და პირდაპირ მოხვდებით ამ გვერდზე, უკვე როგორც რეგისტრირებული უსერი. აი როგორც ხედავთ, გაიხსნა გვერდი. აქ უნდა ჩავწეროთ ჩვენი მისამართი Facebook-ის, რომელიც გვინდა რომ დალაიქდეს. აქ უნდა ავირჩიოთ რა გვინდა, ლაიქები, გაზიარებები და ასე შემდეგ. ნუ არჩეულია ლაიქი და რა თქმა უნდა ლაიქს დავტოვებთ. ეს ნიშნავს, რომ ანუ ვინ რომელ ქვეყნებმა მოიწონო. აქ მონიშნულია, რომ მსოფლიოს ყველა ქვეყანამ მოიწონოს. თუ არ გვსურს ასე, მაშინ შეგვიძლია გავთიშოთ და ხელოვნურად დავაყენოთ. ყენდება 27 ქვეყანა, ან შესაძლებელია დაყენება მხოლოდ ერთი ქვეყნის და ავირჩიოთ მაგალითად ჯორჯია, საქართველო. აი, როგორც ჩანს, დადგა. აქ ანუ სათაური რა გინდათ რომ ქონდეს, თქვენ ნებისმიერ რაღაც შეგიძლიათ ჩაწეროთ აქ და ან კიდევ აირჩიოთ, მაგალითად ეს მაქვს დაყენებული. ეხლა უნდა გადავიდეთ ჩვენს Facebook გვერდზე, რომელზეც გვსურს ლაიქების მომატება. აი როგორც ჩანს, გაიხსნა გვერდი. და აქ ჩვენ უნდა აქედან ჩვენ გვჭირდება მხოლოდ აი ეს მთლიანად, ამას დაკოპირებთ და ჩასვამთ აი აქ. ჩასვამთ აქ და აი ამ მონიშნულებს, ამ ნიშნულებს ხელს არ მოგვკიდებთ. აქ არის 10 წერი, ახლა ეს ნიშნავს, რომ ნიშნავს იმას, რომ რამდენი ქულა წავიდეს თქვენს გვერდზე ყოველ ლაიქზე. აქედან მე მითითებული მაქვს 3, ან სამს ან ოთხს ვუთითებ ხოლმე და ამ შემთხვევაში რომ უკვე შეგვიძლია ეს შევინახოთ. აი ესე შეინახავთ, მერე დარეფრეშდება საიტი და შედიხართ აი აქ, my site. და აი აქ დადგება უკვე თქვენი გვერდი ამის ნაცვლად. ნუ როგორც ჩანს, აი აქ სამი მაქვს დაყენებული მე. თუ გინდათ რომ მალე მოგემატოთ, ნუ სამის და ოთხის ნორმალურად მუშაობს, მაგრამ თუ გსურთ რომ მაინც და მაინც ბევრი ლაიქები დააგროვოთ, შეგიძლიათ შეხვიდეთ აქ და აქ დაუმატოთ და ისევ შეინახოთ. მე მინდა უმეტესობა ყოველ შემთხვევაში აი Facebook-ის ლაიქებით აგროვებს ქულებს, აი ამ ქულებს. ახლა მაგალითად აი ეს გვერდი რომ დავალაიქოთ,. იხდის 9 ქულას კრედიტს. ამ შემთხვევაში, როცა დავალაიქებთ, ეს გამოგვიჩნდება აი აქ მოწონებებში, რომელიც მე მგონი არაკომფორტულია. და ამიტომ მე შემოგთავაზებთ ესეთ ვარიანტს, აი შევიდეთ აი აქ, ან აქ. არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის YouTube-ის ყურება, ეს არის იცით, მოდი აქედან დავიწყოთ ჯერ. ანუ ლაიქებში იხდიდა ის 9 ქულას და ესეც იხდის, რომ დავალაიქოთ აი 9 ქულას, როგორც ხედავთ. დავალაიქოთ არა, უყუროთ, უფრო სწორედ. აქ ვიდეოს ჩართავთ და ეს შეგიძლიათ უბრალოდ ჩაკეცოთ, არც უყუროთ, ეს ითვლის აქ წამზომს, 30 წამზე უკვე ავტომატურად გითიშავს ამ ვიდეოს და შეგვიძლია პარალელურ რეჟიმში ჩავთოთ აი ეს, რომლითაც აუცილებლად უნდა იყოთ დარეგისტრირებულები YouTube-ზე. სხვა შემთხვევაში ამ ფუნქციას ვერ გამოიყენებთ, ახლა სადაც გადავდივარ და აი ჩაიტვირთოს და აი ჩაიტვირთა. ამ ვიდეომ უკვე დაასრულა თავის წამზომი. აქ უბრალოდ გვიწევს აი ამ სურათების შესწორება, თქვენ როგორც ფიქრობთ სწორია, აი სახე ადამიანის სწორი თავდაყირა არ უნდა იდგეს და სურათები იქნება ზოგჯერ არეული და ამის გასწორება მოგიწევთ. დააჭერთ 18 ქულა, როგორც ჩანს დაემატა. მისცემთ ისევ ვიდეოს ყურებას, ამას ჩაკეცავთ და გადვახვალთ უკვე აქეთ და დაიწყებთ ამას. ის არ გიშლით, ის ვიდეო აქ ჩაკეცილი გაქვთ. უკვე აკეთებთ რაღაცას და დამივიდით კიდევ ზედმეტ 9 ქულას იღებთ. მაგრამ აქ აუცილებლად უნდა დავარდოთ, სანამ ქულას არ შეიძლება და მე ვწევით უკვე ამას. იმიტომ რომ იმ შემთხვევაში არის სრულად ჩატვირთული, არ ჩაგეთვლება ის 9 ქულა, ანუ არ დაგიჯდებათ ბალანსი. აი როგორც ჩანს, აი გამოჩნდა და მერე მივცემთ გათიშვას. აქ ხომ 27 იმიტომ რომ წევანდელი 18 და აქ უკვე ორმაგად ჩაგეთვალა. აქ ვიდეო მას დაასრულა და პარალელურ რეჟიმში შეგიძლიათ ესინიც გაასწოროთ ესე. აი ესეთი ვარიანტი. მოდი ახლა მე ერთს კიდე დავაკლიკებ, შემდეგ უკვე გაჩვენებთ რამდენად იმატებს საიტზე ლაიქები თქვენს გვერდზე. აი დასრულდა, აქ მივეცით და აქ უნდა გამოჩნდეს, აი გამოჩნდა. გამოჩნდა და ეს გავთიშოთ. აი ესეც ასე. ახლა გადავდივართ ჩვენს my site-ზე და აქ უკვე ვცდილობ, რომ მოუმატო, იმიტომ რომ განახოთ თუ რამდენად სწრაფად შეიძლება ლაიქების მომატება. აქ დავწერ მე 5-ს და ვნახოთ რა შეიცვლება. 45 ქულა გვაქვს ამ ეტაპისთვის. აი 45 ქულა გვაქვს და აქ ლაიქი გვაქვს 2717, ძალიან კარგი და მოდი ესე მოვიქცეთ. ახლა ეს უბრალოდ გავთიშოთ და ხო, ეს გავთიშოთ და ეს 10 წუთით 45 ქულა გვქონდა ჩვენ და ეს დავარეფრეშოთ. აი 40 დარჩა, უკვე დააკდა და ნელა დააკდება და მოემატება. რას ლაპარაკობ? მოდი იქით. და აი კიდე დავარეფრეშოთ. აი როგორც ჩანს, დააკდა და ახლა ეს გადავტვირთოთ, აი 717-ია 2000 და ნახოთ რა დაჯდება. აი ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დასრულებულია. თუ რამეს ვერ გაიგებთ, კომენტარებში დატოვეთ. მადლობთ.